ინგლისურად რატო უნდა იცოდე როგორ ითქვა ჩემი სახელი? ხედავ, არ იცი შე გოიმო შენ. ვინ არის გოიმი ეხლა? ა მაგარი გოიმია. ვინ არის გოიმი ეხლა, ჰა? მაგარი გოიმი. ვისთან დამსვით ეს? ვისთან დამსვით ეს? მე არ მინდა ლილესთან თამაში, ევასთან თამაში არ მინდა. არ მიცმი, მე არ მინდა, მიყავი წუპაკ ჩემ და ვინ არის აქ გოიმკა? ანუ ერთი ნაცემია და მანქანიდან არის ჩართული, მეორეს შუაღამისას სათვალეები ძის, მესამეს რაღაც მანათობელის კამი აქვს უკან და მე ვარ გოიმი ხალხო, ანუ უბრალოდ აზე ხარ. ხალხო, კომენტარებში დამიწერეთ ვინ არის ეგ. რატო მაბულინგებს? ბიჭო რა გიქსონ ცხვრის სუნი შენს გცემს? გაუპარსავს თავზე ადევს. ხო, ბიჭო, პუდელის სუნი გცემს, აყროლებული. რაღა მე ცხვრის სუნი რაღაცა გაუჩეჩია ცხვრის მატყლი და თავზე დაუდია. არ ვიცი რა, ანუ თქვენ როგორ გონიათ ეხა აი ჩვენად აუ მე რომ მიყვარს ეგ აქვს გიქსონას. ხო და არ არის ეს ჩემი ყურსასმენები, ნუ მახსენებთ რა, ისედაც გული მიწუხდება ლილეს ყურსასმენები რომ მიკეთიე თავზე. ბიჭო. ყველაფერი ვარდისფერი აქვს. გიქსონ შეულოცე რა მექენი. გოიმკა იმენა. არ ვიცი მეგობრებო მე რა. ერთი წუთი გაჩერდით. ალისასა, მალისასა, ავისასა, კრავისასა. ხელი რო. საკეთებს. გაძლიერებისასა. ლილე. შენა მოწყდი ერთ დღეს. პეჩენი არი ხელი რო აქ. მიდით ეხა ატლეკე, ატლეკე. ატლეკე, ატლეკე. გიგა ატლეკე. რას აკეთებს ხალხმა? ატლეკე გიგა ეს თითი. ეგ თითი ატლეკე. ფუშ ფუ. 26 ვარდი გვინდა გიგა. ამათთან არ წავაგოთ ჩემი. აუ ორივეს ვამიუთე. არა, ნანოს არ ვამიუთებ. იმ ევას ვამიუთებ. ჩემთან და შემოგზავნილთან. ძმობას გავცებ 26 ვარდი გააძრეთ ზემოთქვემოთ.